Skype-ში მარინა კაჭარავა ფსიქოლოგი გვიერთდება. დღეს ჩვენ ამ თემაზე სასაუბროთ და მივესალმებით მას. ხალხო მარინა, მოგესალმებით. დიდი მადლობა რომ ხართ და ბოდიში რომ გაგოდინეთ ცოტა ხანი გაგვიგრძელდა საუბარი წინასწარმართან. აი თქვენი აზრით რა ფაქტორებმა განაპირობა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში გემბლინგის ან სათამაშო ბიზნესის პოპულარობა საქართველოში უფრო მეტი ადამიანის დაინტერესება აზარტული თამაშებით? ძალიან დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისთვის. აქტუალური თემაა და ბევრი ფაქტორი არსებობს ამისთვის. პირველ რიგში არის ადვილი ხელმისაწვდომობა, რომელიც არის ჩვენს ქვეყანაში განსაკუთრებით და გამორჩეულები ვართ ამით, ჩვენ სამეზობლოში, ასევე ევროპასთან შედარებით, ევროპულ ქვეყნებთან შედარებით. ადვილი ხელმისაწვდომობის გარდა ეს არის ძალიან დაბალი სოციალური ფონი, რომელიც არის უმუშევრობა და იოლი ფულის შოვნის საშუალება. თქვენ წარმოგიდგენიათ, რომ ადამიანი, რომელიც შეუძლია წუთში ან წამებში რაღაც უცბად ხელში დაიჭიროს დიდი თანხა 500-5000 ლარი ან მეტი და შემდეგ ეს ფული გაქრეს, მერე ისევ დაიჭიროს და მისთვის ფული კარგავს აზრს უკვე, როგორც ასეთი, და 300 და 400 ლარიან სამსახურზე ესეთი ადამიანი აღარ მიდის, რომ წიყოს სამუშაო, ჯერ არც არის, მოდი ესე ვთქვათ, და მისთვის ხდება ერთადერთი ფული შოვნის საშუალება ერთის მხრივ და მეორესთვის სიამოვნების წყარო თამაში. ანუ თქვენ ამბობთ, რომ პატარა ანუ დამოკიდებულება, ანუ ფინანსურ შემოსავალს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რა ხიბლი აქვს ამ პროცესს, ანუ განსაკუთრებით პატარა ასაკის ბავშვებში რა ხიბლი მოაქვს ამ პროცესს ზოგადად? მარტო გაჭირებულები არ თამაშობენ. რა თქმა უნდა. შობენ ბუნებრივია გამომდინარე, ისინი ერთობიან, იცით, მოდი ესე ვთქვათ, ვისაც ძალიან ბევრი ფული, ის უფრო ერთობა. ვისაც უჭირს, მისთვის ეს შეიძლება ცხოვრების წესი გახდეს. თუმცა პათოლოგიური გემბლინგი არის ძალიან პიროვნული, არ არის დამოკიდებული ამაზე. რას ნიშნავს ეს ხა ეს პათოლოგიური გემბლინგი? აი ისე რომ აგიხსნა, გასაგები რომ გახდეს, ეს არის სამუხრუჭე მოწყობილობის მოშლა თავის ტვინში, ანუ ქცევის კონტროლის სრული მოშლა არის. რა საკიდან იწყება ქალბატონ მარინა მოშლის, ფსიქოლოგიური მოშლის, ასეც თქვენ ამბობთ? ადრე დაიწყებს ნარკოტიკში ატარებს, როგორც ნარკოტიკი ხულსაშუალებებს, ფსიქოაქტიურ ნივთიერებებს, ასე რაც უფრო ადრე დაიწყებს ის თამარს, მით უფრო მძიმე არის მისი მდგომარეობა შემდგომში, იმიტომ რომ ბავშვი რომელ ასაკშია ყველაზე რისკიანი, თუ არის თქვა რაიმე ცნობა ამის შესახებ? იცით რა არის, მოდ ბავშვობა და მოზარდობა. მერეც შეიძლება ხა ადამიანი, მე მინახავს ჩემს სინამდვილეში და ჩემს პრაქტიკაში 30 წლისამ დაიწყო, 25 წლისამ, ან 40 წლისამ, ესეც ხდება, მაგრამ ბევრად უფრო დაზიანებულები არიან ადამიანები, რომლებმაც დაიწყეს ძალიან პატარაობიდან. ეს იყო ტოტალიზატორი, ეს იყო მერე ეგრეთ წოდებული მაზაობა, ეს იყო ზოგადად თქვათ შემდგომში უკვე ავტომატები, რომელიც ძალიან მარტივად ხელმისაწვდომია, სათამაშო ავტომატები, და შემდგომში უკვე კაზინო დამოკიდებულება. ჩვენ ვიცით ქალბატონ მარინა, რომ კაზინოში თქვა 18 წლამდე პირებს არ უშვებენ, თუმცა გამოინახა თქვა სხვა საშუალება, ეს არის ინტერნეტი, რომლის საშუალებითაც დღეს თქვა ყველა არანაირ ასაკობრივ შეზღუდვას არ არსებობს და ყველა შეუძლია ითამაშოს. ამდენად აქვს თქვა ინტერნეტის როლი თამაშ დამოკიდებულების ჩამოყალიბებაში? ერთი და გორმადი დამოკიდებულება ყალიბდება, იმიტომ რომ ინტერნეტ დამოკიდებულება კიდე ცალკე დამოკიდებულება და არის კიდე თამაშზე დამოკიდებულება, რაღაცა დაბლ დამოკიდებულება არის და 18 წლამდე არ უშვებენ, თქვენ ამბობთ, მაგრამ სინამდვილეში ეს არ კონტროლდება და უშვებენ, შედიან ზოგი 16 წლისა და 20 წლისა და ზოგი 20 წლისა, თქვათ, გავს 15 წლისა. ახლა ესე გარეგნობით იქ საპასპორტო მონაცემებს დიდად მე დანამდვილებით ვიცი, რომ ბევრი ძალიან პატარაც შესულა კაზინოში და ჯერ 18 წელიც არ არის ის ასაკი, რომ მას 22 წლამდე ასე პედიატრიულ ასაკად ითვლება. რატომ არის შეერთებულ შტატებში მუცარიან 22 წლამდე ადამიანზე ითვლება, რომ მას არ უნდა დალიოს ლუდი თუ არ უნდა იყიდოს, არ უნდა მიყიდონ?
და რომელუძე ალაპარაკი, როდესაც აქ არის სერიოზული ფსიქიკური არსებობის წინაშე შეიძლება დადგეს ადამიანი. რამდენად ამარტივებს აი ეს ყველაფერი პროცესს გულისხმობ ონლაინ, თქვა, სათამაშო სივრცეს? ონლაინ არის ძალიან ადვილად ხელმისაწვდომი, ნებისმიერ 10 წლის ბავშვად შეუძლია 11 ნიშნად ციფრი ჩაგდოს და მოხდეს ამ სივრცეში და ითამაშოს მშობლის გარანტიით და შესაბამისად არავინ არ მოკითხავს ამას პასუხს, მე ვლაპარაკობ გარეთ, ეს შეიძლება მართლა დააქციოს ოჯახი და მე შემდგომში არც კი იცის არავის სად დავიდა ეს ფული და ვის მიკი მოკითხო და სად უნდა მოიკითხო. ეს ონლაინ თემა არის ძალიან ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ მე მყავდა პაციენტი, რომელიც შეერთებულ შტატებში ისწავლა, სტუდენტი იყო და ის ამბობდა, რომ იქ თამაშის საშუალება ჩვენ არ ქონდა. ეხლა შეიძლება ითამაშო ოთახშიც, უკეთ არეულ რეშკაზე პირობითად, ხო, მაგრამ მე ვლაპარაკობ ონლაინ თამაში, ისეთი ბარიერები იყო და ნუ ეხლა ლას-ვეგასში ყველა ვერ მივდიოდითო, სტუდენტები ბუნებრივია, ამას ძალიან დიდი თანხა ჭირდება. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ადვილად ხელმისაწვდომობა. როდესაც არის რაიმე ადვილად ხელმისაწვდომი, თან ეს არის დაკავშირებული სიამოვნებასთან. სიამოვნება ერთის მხრივ არის ადამიანებს სიამოვნებს პროცესი და პროცესზე დამოკიდებულები ხდებიან და არიან ადამიანები, რომლებსაც სიამოვნებს შედეგი და შედეგზე დამოკიდებულები ხდებიან. აი ვინც პროცესზეა დამოკიდებული, იმისი მდგომარეობდება, იმიტომ რომ ესეთი ადამიანები ხშირად საერთოდ ფული მათთვის ღირებულება აღარ არის. ბატონო მარინა, საინტერესოა, როგორიდან გათავისუფლეთ ეს მოზარდი თამაშ დამოკიდებულებისგან? რა რჩევები შეგლიათ თქვენ მიცეთ კონკრეტულად იმ ადამიანების მშობლებს ან ახლობლებს, მეგობრებს, ვინც ამ საშინელ პროცესშია ჩართული? რა შეიძლება რომ გაკეთდეს? თუ არსებობს ამ მკურნალობის მეთოდი? პრევენცია არსებობს. ახლა მკურნალობა, როდესაც შორსტავა საკითხი ფსიქოლოგია აყოფნის, ზოგჯერ ფსიქიატრიც არის საჭირო, ზუსტად იმიტომ, რომ აი ეს ქცევის კონტროლის მოშლა როგორმე შეუქცევადი პროცესი არ გახდეს. მე აქ ლაპარაკია იმაზე, რომ აუცილებლად უნდა იყოს დაგეგმილი და გადაგეგმილი თავისუფალი დრო. მე ხშირად ვეუბნები ამას სტუდენტებსაც, ახალგაზრდებსაც, რომ ადამიანს, რომელსაც აქ ბევრი თავისუფალი დრო, ბევრი სისულელე მოდის მასთან, სისულელისკენ არის ის გახსნილი. ამიტომ დროის სწორი დაგეგმვა, მშობლების მიერ ბავშვებისადმი, ამაში გულისხმობ მე სპორტულ, ვთქვათ, სპორტს გულისხმობ, რაღაცა აქტივობებს, ეს არის, რა ვიცი, აი წრეები, კლუბები, ახალგაზრდა. თქვენ მშობლები ახსენეთ, ბატონო მარინა, არ შემიძლია არ კითხოთ, ვთქვათ, იგივე მიმართებაში, როგორც სიგარეთთან საუბრობთ ხოლმე, მშობლის მიერ თამაში ამდენად იწვევს ბავშვის პროვოცირებას თამაშის მიმართ, ვთქვათ, რაღაცა კეთილი მზრახვების გაჩენის? ისეთ ზოგადად მშობელი არის არკე, ხო, და მოდელირება ხდება ქცევის. ადამიანის თავის ტვინს აქ უნარი ფოტოაპარატის მაგვარი, მას შეუძლია გადაიღოს და იმპრინტირება მოახდინოს, თავის თავში შეინახოს ეს კადრები. რა საკვირველია, ქცევის მოდელი მოდის მშობლისგან და ხშირ შემთხვევაში შეიძლება იყოს მამა ან დედა, არაკ მნიშვნელობა, აი გადაფხიკე და მოიგე, გაუთავებლად ლატარის ბილეთების ყიდვა, გაუთავებლად რაღაცა. საერთოდ აზარტი არ არის ნეგატიური, მე აინც ესე მინდოდა დამეწყო და უბრალოდ ცოტა სხვა ფრიცა. აზარტი ძალიან პოზიტიურია, ეს არის ენერგეტიკა, მაგრამ გააჩნია რა მიმართულები წაიყვან აზარტს. აზარტი არის სპორტში, აზარტი არის მეცნიერებაში, ხელოვნებაში, ნუ წარმოგიდგენიათ ამის გარეშე რა უნდა შექმნას ადამიანს. მართ არა, მთელი ეს პოზიტიური ენერგია მიდის, ასე ვთქვათ, სისულელეში. რატომ არის სისულელე? თამაში არ არის სისულელე, თამაში ბავშვის ქცევა და ბავშვს ძალიან ჭირდება განვითარებისთვის თამაში, მაგრამ ბავშვობის ასაკიდან, როდესაც გამოდის თამაში, თამაშმა უკვე ნაკლები დრო უნდა დაიჭიროს ადამიანის ცხოვრებაში და მეტი აქტივობა უნდა ჰქონდეს, მეტი რაც შეიძლება წიგნის წაკითხვა, ვთქვათ, ფილმის ნახვა, ამის გარჩევა, ის როშევაჯამოთ. ბატონო მარინა, აი ეს ჩვენი საუბარი, მოდი მივცეთ რჩევა იმ ადამიანებს, ვინც თამაშობს, ვინც ამ თამაშის მომსწრეა და ასე შემდეგ, მივცეთ რჩევა მშობლებს, რა შეიძლება გამოიყენონ იმის, რომ პრევენცია მოახდინონ შვილის, მეგობარის, ძმის, დედის თუ ასე შემდეგ.
დავიწყოთ იქიდან, რომ მშობელმა უნდა მისცეს ამის მაგალითი, თუ თვითონ რამეს აკეთებს, უნდა აჩვენოს შვილს, რომ ის გადააგდო, ეს სიგარეტი იქნება თუ ნებისმიერი მავნე ჩვევა. შვილი რო ხედავს, რომ მშობელი მას შეძლო, მასშიც ეს გენეტიკური პატერნი უკვე არის. ანუ მასაც შეუძლია გადააგდოს და შეეშვას ამა თუ იმ, ვთქვათ, მავნე საქმიანობას თუ მავნე გამოცდილებას. ეს პირველი. მეორე, მშობელმა უნდა ეცადოს, რომ იმეგობროს თავის შვილთან, რაც შეიძლება მეტად და მასთან ჰქონდეს მეტი კონტაქტი, რომ ბავშვმა მოუყვეს, უყვებოდეს მას ყველა, არ ეშინოდეს მისი შემთხვევებია, წაგების შემთხვევაში, რომ თავს უკლავს ბავშვი, იმიტომ რომ მას გონია, რომ მშობელი მოკლავს. კი, ძალიან ბევრი ფატალური შემთხვევა გვახსოვს მსგავსი მიზეზით. არა აქვთ იმედი, რომ მერე ვინმე მათ მოუსმენს და გაუგებს. ამის გამო ეს ადამიანები ძალიან ცოდოები არიან. მათ ჭირდებათ მეტი სითბო, მეტი ეს და რაც თავარია, დროის სწორი დაგეგმვა. მე ამაზე უკეთესი არაფერი არ მგონია, ალტერნატივა. აი, პატარა ბავშვი ხა დანით რო თამაშობდეს, ხო უნდა გამოართვათ ის დანა და ის ატირდება. აუცილებლად ფუნჯი ან რაღაც უნდა მისცეთ ფანქარი ხელში, რომ შეეძლოს ჩაანაცვლოს ეს საშიში, მისთვის საშიში დანა, ხო? ესევეა ადამიანიც, რაღაცა ქცევა, რომელიც ხდება მისი ძირითადი ქცევა, მისი ანულირების შემთხვევაში ადამიანი აბსოლუტურ ვაკუუმში რჩება, აი ეგზისტენციალური ვაკუუმია და მას ვეღარაფრით ვეღარ ახსებს. უნდა იპოვოს ალტერნატიული რაღაცა სიამოვნების წყაროები ან ალტერნატიული საქმიანობები. მე მუშაობდი ციხეში და ვეკითხებოდი ხოლმე ნივთიერებაზე დამოკიდებულ ბიჭებს, რომ მითხარი სამი რამე, რაც სიამოვნებას განიჭებს ცხოვრებაში გარდა ფსიქოაქტიური ნივთიერებისა, და იცით, რომ იბნეოდნენ და ვერ მპასუხობდნენ. ზუსტად იმიტომ, რომ დომინანტური მოთხოვნილება ხდება ადამიანისთვის ეს და მთლიანად შთანთქავს. ეს ხდება ისეთი ლტოლვა, რომ აი ჩვენ რაც გვაქვს, ვთქვათ, ადამიანებს, ნუ ვითომ რო გუგონია, რომ მეტნაკლებად ჯამთელები ვართ, ხო არის, რომ ორშაბათიდან მინდა დავიწყო დიეტა, ორშაბათიდან მინდა დავიწყო მეცადინეობა, ხვალიდან, ზეგიდან. ზუსტად როგორც მე მიჭირს, 1000ჯერ მეტად იმას უჭირს და თქვენ წარმოიდგინეთ, როგორი გაჭირებულია ის და არ მისი ახლა ლანდვა, გათათხვა, რაღაცა არ შეიძლება. მეტი მოსმენა, მეტი თანადგომა, მეტი მეგობრობა და ალბათ ცოტათი რაღაც ბავშვობაში რაღაცა გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მარინა. ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი გაითვალისწინებს თქვენს ჩევებს და ძალიან ბევრი ადამიანი გადარჩება იმ საშინელი სცენისგან, რასაც აზარტული თამაშებზე დამოკიდებულება. არ დაგაჭარავა ფსიქოლოგი გვერდებოდა თბილისიდან Skype-ით, ჩვენ ამით უნდა დაგემშვიდობოთ, გიტოვებთ ვიდეო რგოლს პალიტრა მედიას მიერ დამზადებულს გემბლინგის შესახებ და ხვალ დაგემშვიდობებთ ხვალ 20 საათზე ისევ. ხვალ 20 საათ დაგემშვიდობებთ. დაავადებათა სისტემაში ამ პათოლოგიას საკუთარი ნომერი აქვს. ეს დაავადება საქართველოში საკმაოდ სწრაფად ვრცელდება. ამ ვირუსით ჩვენს ქვეყანაში უკვე 400,000 ადამიანია დაავადებული. ვირუსის სიმპტომებია: ფსიქოლოგიური დისკომფორტი, გაღიზიანება, თვითკონტროლის დაკარგვა, დეპრესიული აშლილობა და თვითმკვლელობამდე მიყვანა. ვირუსით ყველაზე ხშირად 14-დან 35 წლამდე ადამიანები ავადდებიან. საქართველოში ამასაკის 1,022,900 ადამიანი ცხოვრობს. ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში თითქმის ყოველი მეორე ახალგაზრდა ამ ვირუსით არის ინფიცირებული. ეს ვირუსი კლავს. ნუ ითამაშებ, იცხოვრე.